준비하고 나 맡은 일 충성 Your kingdom come იესო ებრაულ სოფელში მივიდა თავის მოწაფეებთან ერთად, რათა ღვთის სასუფეველის შესახებ ეკადაგა. ყველგან, სადაც იესო მიდიოდა, უამრავი ხალხი იყრიდა თავს. მათ შორის მშობლებიც იყვნენ, რომლებსაც პატარა ბავშვებიც ჰყავდათ მოყვანილი. როგორც იქნა, იესო ჩვენ სოფელში მოვიდა. შვილო, წამოდი იესოს მივესალმოთ და მისი კურთხევის სიტყვები მოვისმინოთ. ვაშა! ბავშვებს ძალიან ახარებდათ იესოსთან შეხვედრის მოლოდინი. აი ისიც, იესო აქ არის, ბავშვები სიხარულით გაიქცნენ იესოსკენ. მაგრამ როცა იესოსთან ახლოს მისვლას ცადეს, მოწაფეებმა გზა გადაუღობეს მათაც და მათ მშობლებსაც. რატომ მოკავთ ბავშვები იმ დროს, როცა იესო ხალხს ასწავლის? არა, არა. ბავშვები იხმაურებენ და ხელს შეუშლიან. იესოს ეს არ მოეწონება. წადით აქედან. მაგრამ ჩვენ იესოს ნახვა გვინდა. იესომ ყველაფერი დაინახა და მოწაფეებს უსაყვედურა. გამოუშვით ბავშვები ჩემთან და ხელს ნუუშლით მათ, რადგან მათნაირებისაა ცათა სასუფეველი. ჩემო ძვირფასო მოწაფეებო, ჭეშმარიტად გეუბნებით თქვენ, ცათა სასუფეველი პატარა ბავშვით უნდა მიიღოთ და თუ ასე არ მოიქცევით, ვერასოდეს შეხვალთ მასში. იესო პატარა ბავშვებს შეეგება, ის გულში იხუტებდა მათ, ხელს ადებდა და აკურთხებდა მათ. ოჰო, იესო რა კარგი წვერი გაქვს. კარგი. ყველგან, სადაც მიდიოდა, იესო ბავშვებს ხვდებოდა და არც კი ფიქრობდა, რომ ისინი ხელს უშლიდნენ მას. მას უყვარდა ისინი და ძალიან მოსწონდა მათთან ყოფნა.